გამარჯობათ. დღეს მე მეგაომეტრის საშუალებით შევამოწმებ ელექტროსადენების საიზოლაციო წინაღობას. სადენები უკვე დამონტაჟებული არის კედელში. ფეხედავთ, ასევე დამონტაჟებული არის როზეტები, რომლებიც არის დამიწებიანი. ჩვენ გვაქვს 5 როზეტი, ასევე გვაქვს 12 სხვა როზეტი, რომელიც დამონტაჟებული არის ამ სახლში. და თავისთავად ცხადია 5 ჩამქრალი. ეს როზეტები პარალელურად არის მიერთებული დანარჩენ როზეტებზე. ამიტომ ამ სადენების, ასე ვთქვათ, ცალცალკე შემოწება, მათი საიზოლაციო წინააღმდეგობის გაზომვა ვერ მოხერხდება. ჩვენ ახლა პარალელურად ჩავთავთ მეგობრ წრეში და გავიგებთ საიზოლაციო წინააღმდეგობას. მაგრამ პირველ რიგში ჩვენ, რა თქმა უნდა, უნდა გამოგვთოთ დენი. უნდა გამოგვთოთ ყველა ის მოწყობილობა, რომელიც მიერთებული არის როზეტებზე, რომ შემთხვევით მათი წინააღმდეგობა არ შევამოწმოთ. ასევე უნდა გამოგვთოთ ჩავთვლებიც, რომ ნათურების წინააღმდეგობა არ შევამოწმოთ. მეგობრებო, ერთ შუბს მივართებთ 0-ზე, მეორეს ფაზის წრეზე და ჩავთავთ მეგობრებო. მეგობრებო, გამოსაცდელი ძაბვა არის 1000 ვოლტი, რომელიც საკმარისია 220 ვოლტზე მომუშავე სადენებისათვის. და გასაზომად გამოიყენებ პირველ ღილაკს. ათვლა იქნება მეგომეტრის ზემოთა შკალაზე 0-დან 2000 მეგომის ჩათვლით. დავაწერეთ პირველ ღილაკს და ხედავთ, რომ მეგომეტრი გვიჩვენებს 500 კილოომს. ანუ წინააღმდეგობა ფაზასა და ნოლს შორის სადენის საიზოლაციო წინააღმდეგობა არის 500 კილოომი. ახლა ჩვენ გავიგებთ საიზოლაციო წინააღმდეგობას ფაზასა და დამიწებას შორის. ჩავთავთ მეგომეტრს და წინაღობა ამ შემთხვევაში ძალიან დაბალია. ახლა შევამოწმოთ საიზოლაციო წინააღმდეგობას დამიწებასა და ნულს შორის. გავზომოთ წინაღობას. წინაღობა ამ შემთხვევაში არის 400 კილოომი. რატომ არის ასეთი დაბალი წინააღმდეგობა? მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ იზოლაციიდან დენის გაჟონვა ემორჩილება პარალელურად შეერთებულ სადენების კანონს. ამიტომ საიზოლაციო წინააღმდეგობის გაზომვისას მთლიანობაში წინააღმდეგობა სადენებისა იქნება დაბალი, ვიდრე ერთად ცალკე აღებული ელექტროსადენის საიზოლაციო წინააღმდეგობა, რომელიც ცალკე ხაზოვან მონაკვეთზე მდებარეობს. ანუ აქედან გამომდინარე, უმჯობესია ცალ-ცალკე გაიზომოს ყველა ის სადენი, ის კაბელი და მათი საიზოლაციო წინააღმდეგობა, რომელიც მიერთებული არის ელექტროამორჩილ ავტომატზე. ასე ჩვენ გავიგებთ ზუსტ საიზოლაციო წინააღმდეგობას, რომელიც აქვს ამა თუ იმ კაბელს. საერთო ჯამში კაბელის საიზოლაციო წინააღმდეგობა უნდა იყოს 1000 მეგაომი. მაშინ იქნება ესეთი სადენი ხარისხიანი. რაც უფრო მაღალია ელექტროსადენის საიზოლაციო წინააღმდეგობა, მით უფრო ხარისხიანია ის. თუ ჩვენ გვაქვს 10 მეტრა სიგრძის ელექტროსადენი, რომელზეც მიერთებული არის ერთი როზეტი და ასევე ეს სადენი მიერთებული არის ელექტროამორჩილ ავტომატზე,
მაშინ ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ სადენის საიზოლაციო წინააღმდეგობა. ამ ფორმულას თქვენ ხედავთ ახლა სწორედ ეკრანზე. Თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ლაიქით. მადლობა.